Sanam Soplio leader of the climate strebs in New York Shim Shelobus, the Kurube Durabak, Idevert, Qualsta Web, Sakartol, Shamjer, Stikis, Zona, Ajara, Kansakutrabidur, Tuli Vitareba, Batumshi, that Ramdenime Kucham Tliana, Daitboro, Kanad Gurda Sakopats, Horebo Technica, the Dazian, the Electro Gadam Semihazabe, Rizgamuts, Mosakloba, Electro Energies, Karashe, Rodar Channel. So, my problem, Bishop Nahelo Chosa, the Kobulechit, that Uhnalex Metzgarimoha. Afghanti Samusho, Bidats Rebulas, the Kit Mechanabulizara, Lizgasts, Nobat, Sotaknis. Regionshi prezidenti ჩავიდა. Merab Tsulukidzes ჩავთავთ ახლა ბათუმიდან ბოლო ინფორმაციით merab ra etapze აღდგენითი სამუშაოები. Batumshi situatsia dges dilidan ukve stabiluria, mteli dges ganmalobashi iqo mziani amindi, tsumtsa tsalkeul ubnebshi jer kidev aris datporili sakhlebi da tsqlis amotumbvis protsesi amtsutebshits mimdinareobs, khalaks amdroistvis ukve mieetsodeba tsqali da elektroenergia zogadad ra kvali datova stikiam. Aqarashi amis shesakheb detalebi chvens reportashshi. Dilidan stikiis shedegebs ebrzvian Batumshi, ჭაობის დასახლებაში და მალაზონიეს ქუჩაზე ამ დროისთვის წყლის ამოტუმბვითი სამუშაოები მიმდინარეობს. Stikiis შედეგად დაიტბორა ბათუმის უმეტესი ნაწილი, საცხოვრებელი სახლები, დაზიანდა საოჯახო ტექნიკა, მთლიანად განადგურდა ზამთრის მარაგი. გამოუვიტანეთ ყველაფერი გარეთ და შესაბამისად გამოსაშრობია ახლა ეს სახლი. Თორემ შიგნით ცხოვრება შეუძლებელია. Სამი დღე რაც შიგი გვაქვს, ხო? წყალი მეტრომდე სახლში შემოვიდა, ვრეკავთ სახანძროში, სამაშინოს არც ერთი არ მოდის. Არავინ პასუხს არ. Არც მერიდან, არც ხმის მიცემის დროს ყველა აქ რიგი დგას. Წვიმამ მნიშვნელოვნად დააზარა ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე განთავსებული კომერციული ობიექტებიც. თითქმის ყველა მათგანი დატბორილია, დაზიანებულია ტექნიკა. Ორი დღის განმავლობაში სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე პარალიზებული იყო საავტომობილო მიმოსვლა. Stikia ძალიან შეტევა მოხდა ჩვენს და ზარალი მოხდა მაღაზიებს და ეს ყველაფერი შეძენილია ბანკის მეშვეობით და რა ვიცი რა იქნება. ველოდებით დახმარებას. Ფრთული ვითარება ახელვა ჩაურში მეწყერმა საკარმიდამო ნაკვეთები წაიღო. Მიწის მასამ წააქცია ელექტროგადამცემი ბოძები, რის გამოც სოფელს ელექტროენერგია შეზღუდვით მიეწოდება. Ამის 3 საათზე გავიგონეთ ხმაური. Ავდექი შვილთაშვილი მყავდა, ძალი შვილი, ისინი გამოხიზნე გარეთ. Ძალიან დიდი საშინელება იყო, გამოვიხედე რა ხდება. Მთელი ბახტა ჩამოსული იყო. Ძლიერი წვიმის შედეგად ხელვაჩაურის სოფელ ახალშენში სასაფლაო დაზიანდა. Ტერიტორიის ჩამოშლის შედეგად კვირიკაძეების ოჯახის ერთ-ერთი წევრი საფლავი დაიკარგა. Ცხედარი რამდენიმე საათიანი სამძებრო სამუშაოების შემდეგ იპოვეს. Წვიმის შედეგად მიწა მოსკვდა, ხოდა მიცვალებული ჩაიტანა ქვემო გზაზე. Მთელი დღის განმავლობაში ტრაქტორები და მობილიზებული იყო ტრაქტორები და მაშინები, მიცვალებული იპოვეს. საშიშროებას ზონაში ვიმყოფებით. Stikiis ზონაში დღეს ინფრასტრუქტურის მინისტრი და გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე იმყოფებოდნენ. ზურაბ კოპაძის განმარტებით მეწყერ საშიშ ზონაში გეოლოგები იმუშავებენ, რადგან უხინალექის დროს სტიქია მომავალში თავიდან იქნა საცილებული. Technica, all of her skills are mobilizable. At the end of the day, when she has to use technicals, all games will be played. I mean, this guy was able to do something that he didn't have the ability to do. He was able to do something that he didn't have the ability to do. He was able to do something აჭარაში ხელისუფლება მიყენებულ ზარალს ითვლის. სტიქიასთან დაკავშირებით მოქმედებს სპეციალური შტაბი. წინასწარი ინფორმაციით ზარალი საკმაოდ დიდია. როგორც აჭარის მთავრობის თავმჯდომარე აცხადებს, მოხდება დაზარალებული უბნების სრული რეაბილიტაცია. Დატბორილი ტერიტორიები ალბათ იქნება ძალიან დიდი რაოდენობა მოსახლეობისა. Ფიქრობ და ამას კომისია უკვე დავალება მიღებული აქვს მუნიციპალიტეტებს, სამივე მუნიციპალიტეტს და იქ არსებული კომისია ნელ-ნელა დაეცხებს შესწავლას და რეაგირებას მოახდენს. საქართველოში არამდგრადი ამინდი უახლოესი დღეების განმავლობაში შენარჩუნდება. სინოპტიკოსების ვარაუდით 24 სექტემბრიდან მთელი ქვეყნის მასშტაბით ძლიერი წვიმა და ტემპერატურის მკვეთრი ვარდნა ამოსავით. Ბათუმში დღეს საქართველოს პრეზიდენტიც იმყოფებოდა, გიორგი მარგველაშვილი არჩილ ხაბაძესთან ერთად რეფერალურ საავადმყოფოში მივიდა, სადაც მოინახულა მეწყერის შედეგად დაზიანებული ამირან სამნიძე. Მოგვიანებით მარგველაშვილმა გადაინაცვლა აჭარის მთავრობის ადმინისტრაციულ შენობაში და არჩილ ხაბაძეს პირისპირ შეხვდა. Ჩვენ მოვედით აქ, რომ ხარში ამოუდგეთ ჩვენს აჭარის მთავრობას, აგრეთვე იმისთვის, რომ გვენახა როგორ მიმდინარეობს სამუშაოები. Პირველ რიგში ბუნებრივია მოვინახულეთ დაზარალებული. Ის არის უაღრესად მადლობელი იმ მაშველის, რომელმაც ძალიან კარგად იმუშავა, უაღრესად მადლობელია იმ მედპერსონალის, რომელიც ასეთი დიდი ყურადღებით მუშაობს მასთან. Ეს არის ჩვენი ყველას ერთდროული
პრობლემა, რომელსაც ერთ-ერთად უნდა გაუძღვეთ. სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალის ოდენობას სპეციალური სამთავრობო კომისია სწავლობს აჭარაში. სწორედ ამის შემდეგ გაირკვევა, რა თანხები გამოიყოფა სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოებისთვის და ვინ დაექვემდებარება კომპენსაციას. მადლობთ, მერაბ წულუკიძე, საუბრობდა სტიქიით მიყენებული ზარალის